მოგესალმებით ყველას. ჩვენი წინა ვიდეოს თემა იყო საბაზისო ვარჯიში პირველი დონის ან დამწყები სპორტსმენებისთვის, სადაც ნაჩვენები იყო სავარჯიშო პროგრამა, რომლის დახმარებითაც კუნთები მოკლედ მიეჩველოდა სტანდარტულ საბაზისო მოძრაობებთან მუშაობას ვარჯიშს. შესაბამისად, თუ გსურთ დაიწყოთ ვარჯიში ქუჩის პირობებში, ვორკაუტზე და ასე შემდეგ, დაარჩით როგორ გაგვთვით ეს ყველაფერი, როგორ სავარჯიშო პროგრამით ივარჯიშოთ, შეგიძლიათ უყუროთ იმ ვიდეოს და გაძლიერდით. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ თემას, დღეს საუბარი გვექნება მეორე დონეზე და წინა სავარჯიშო პროგრამისგან განსხვავებით, დღეს მოვიყვან ისეთ მოძრაობებს და ვარჯიშებს, რომელთაც კიდევ უფრო მეტად თქვათ დატვირთვას მივიტანთ კუნთებზე. ვარჯიშები გვექნება დაყოფილი შემდეგნაირად, ანუ გვექნება აწევას პირს აზიდვა, ანუ თავდაპირველად გავავარჯებთ ისეთ კუნთებს, რომელიც გვეხმარება აწევაში და შემდეგ გავავარჯებთ ისეთ კუნთებს, რომელიც გვეხმარება აზიდვაში. რაც შეეხება დასვენებას, ეს არის ინდივიდუალური და თავიდანვე თქვენს ფიზიკურ დონეს უნდა მოვარგოთ, ასე რომ თქვენ თვითონ მოუსმინეთ თქვენს ორგანიზმს, თუ მზად იქნებით მისვლისთვის გააკეთეთ მისვლა. თუ არ იქნებით, დაისვენეთ იმდენი ხანი, რამდენიც იქნება საჭირო. Ну, დაახლოებით ვფიქრობ, რომ პლუს მინუს 2 მაქსიმუმ 3 წუთი ვფიქრობ საკმარისი იქნება იმის, რომ მოახერხოთ აღდგენა ენერგიების და მისვლის გაკეთება. რაც შეეხება გამეორებების რაოდენობას, ისევ და ისევ ვცდილობთ, რომ ვიმუშაოთ დაახლოებით 12-15 გამეორებაში, თუმცა თუ გაცილებით მეტის გაკეთება შეგვიძლია, ეს ნიშნავს იმას, რომ ამ მოძრაობებში უკვე საკმაოდ ძლიერი ვართ და თუ გსურს კუნთის ზრდა, რა თქმა უნდა, უნდა გავზარდოთ დატვირთვას, შესაბამისად უნდა დავიმატოთ დამატებითი წონები. თუ ამას არ გავაკეთებთ, ვიმუშაოთ მხოლოდ და მხოლოდ გამძლეობაზე და ფამზე. ვიწყებთ, რა თქმა უნდა, ძელზე აწევით, ხელებს ვკიდებთ ფხრისგან ოდნავ განზე და ვცდილობთ, რომ შევასრულოთ ეს მოძრაობა მკერდის ზემოთ ატანით. შესრულების ესეთი ტექნიკით კიდევ უფრო მეტად დავტვირთავთ ზურგის კუნთებს. წარმოიდგინეთ, რომ ზურგზე ვიღაცამ დაგადოთ პატარა თხილი და ზემოთ აწევის დროს თქვენი ბეჭების მოძრაობით უნდა გატეხოთ ეს თხილი. ამის შემდეგ ვცვლით მაჯების პოზიციას. ხელები შემოგვაქვს ოდნავ ახლოს, იდაყვებით, რა თქმა უნდა, კორპუსთან უფრო ახლოს არის და ასე ვასრულებთ ამ მოძრაობას. კორპუსი გვაქვს ისევ რკალის ფორმით და ისევ მკერდი თავდივარ ზემოთ. ამის შემდეგ კი შემოგთავაზებთ შედარებით განსხვავებულ ვარიაციას, რომელიც ძალიან კარგად ამუშავებს ზურგის კუნთებს. თუ ეს ყველაფერი გამოგდით, აუცილებლად ჩასვით სავარჯიშო პროგრამაში და გამოიყენეთ ეს მოძრაობა. რაც შეეხება დაწევას, დავამთავრეთ. ეხლა გადავდივართ უკვე აზიდვაზე და პირველ ესეთი მოძრაობა იქნება ჩვეულებრივი სტანდარტული აზიდვა ორ ძელზე. იმ შემთხვევაში, თუ არ გვაქვს ორ ძელი ახლომახლო, შეგვიძლია შევასრულოთ ძელზე აი ეს მოძრაობა, რასაც ხედავთ ეხლა ეკრანზე. ამის შემდეგ კი ვასრულებთ აი ამ მოძრაობას, რომელიც ძალიან კარგად ამუშავებს ტრიცეპს და ეს განსაკუთრებულად კარგი არის იმ შემთხვევაში, თუ ორ ძელზე ვერ გვზნოთ კარგად ტრიცეპს და დიდი დატვირთვა მიაქვს სწორედ მკერდს. ამიტომაც შეგვიძლია შევასრულოთ აი ეს მოძრაობა. დღეისთვის სულ ეს იყო. მადლობა ყურადღებისთვის. იმედი მაქვს, რომ რაღაცეთ საჭირო და საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდეთ. თუ ეს ყველაფერი მოგწონთ და გსურთ, რომ გაგრძელდეს თქვენი აქტიურობაზე იქნება, თქვენს აქტიურობაზე იქნება ეს ყველაფერი დამოკიდებული, ასე რომ გელოდებით